მაური ბათუმის სამშობიარო სახლში 9 თვის ფეხმძიმე ქალბატონის ნათესავები ირწმუნებიან, რომ ექიმის დაუდევრობის გამო ნაყოფი დაიღუპა. 32 წლის ქალბატონის ოჯახის წევრები მომხდარში ექიმ ნუკრი ბეჟანიძეს ადანაშაულებენ, აცხადებენ, რომ კონსულტაციისთვის ექიმს 5 შაბათს მიმართეს, თუმცა იმ მიზეზით, რომ ნაყოფი მშობიარობისთვის შეუსაბამო პოზიციაში იყო, ექიმ ამას 3 დღით დალოდება ურჩია. დღეს კი აღმოჩნდა, რომ ნაყოფი სათანადოდ ვეღარ სუნთქავდა, საკეისრო კვეთის შედეგად კი გაირკვა, რომ ახალშობილს ჭიპლარი რამდენჯერმე ჰქონდა შემოხვეული. ფეხმძიმე ქალბატონის ოჯახის წევრები ექიმს არაკომპეტენტურობაში ადანაშაულებენ, მოქალაქეები ასევე ირწმუნებიან, რომ ექიმთან ბოლო ორი ვიზიტის დროს ნაყოფის წონაში კლება დაფიქსირდა, რაც მედიკოსისთვის საფრთხის მანიშნებელი იყო. პაციენტი შემოვიდა 5 შაბათს და გადაუღეს ეხოსკოპია. ეხოსკოპიიდან პასუხი იყო ესეთი, რომ ბავშვი არის ჯდომით, წაბძანდის სახლში, 3 დღის შემდეგ მოხვა და ან კვეთა გაკეთდება, ან ბავშვი გასწორდება და იქნება ჩვეულებრივი მშობიარობა. დაგუბა ნუკრი ბეჟანიძემ, იმიტომ რომ არ უნდა გაეშვა პაციენტი სახლში. და აი დღევანდელი შედეგიც მოვიდა, დღეს გადაიღო და გვირეკავენ და გვეუბნებიან, რომ ბავშვი დაიღუპა. აი ამ წუთამდე მიიყვანა ამ ნუკრიმ, რატო არ გაუკეთა 32 წლის ქალბატონს ოპერაცია 5 შაბათზე, რომ ესეთი მდგომარეობა დაინახა. ეს არის სრული ქაოსი ამ სამშობიაროში, სრული უპასუხისმგებლობა და არანაირი, ეს ერთი არ მომხდარა, ორი არ მომხდარა და ასე ხდება ყოველთვის. 5 შაბათს ადგა ბავშვი და მეუბნება, დედა, რაღაც ბავშვი აღარ მოძრაობს ნორმალურად, რომ უნდა ის. და წამოვიდნენ ექიმთან, ჩამოვიდნენ, საათნახევარი იყო გასული და მირეკავს ტელეფონზე, რომ დედა, ექიმმა მითხრა, ეხოსკოპიაც გადამიღო და მითხრა, რომ დაველოდოთ 2 შაბათამდე. 2 შაბათს მოდი თუ იქამდე მუცელი არ აქტკინდა. მოვიდა დღეს და ბავშვი უკვე ნახეს, რომ მკვდარი, ნაყოფი სუნთქვა აღარ ისმისო. ჯერ ბავშვის იგი დაბადებული არ იყო და რუსლანი მირეკავს ჩემი შვილი, რომ დედა, თურმეო ვირუსი ყოფილა და ამიტომ დაიღუპა ბავშვი და ეხლა 10 წუთის წინ გაკეთდა საკეისრო, იმიტომ რომ ბავშვი იყო ჯდომით, ხო და მეუბნება, რომ დარეკესებს, რომ ბავშვი ჭიპლარია 4-ჯერ შემოხვევდა. 8 თვის რო იყო ბავშვი, ეხოსკოპია გაუკეთეს და 2 კილო და 850 იყო. 5 შაბათს გაუკეთეს და 2 კილო და 600 იყო. ამის გამო მაინც რატო არ იფიქრეს, რომ 200 გრამი ბავშვი როგორ დააკლდა მომატების დაცვლად? და სახში რატო უშვებს? და სახში რატო უშვებს? რას ვაპირებ და არ ვაპატიებ არავითარ შემთხვევაში. ნეოჯელი საქართველოში არ არის ისეთი ექიმები, რომ მიხედონ ამ საავადმყოფოს. 32 წლის გოგო პირველ მშობიარობაზე სოფლიოს ლუბოგი კუთხეში როგორც კი დაორსულდება, იმ წუთში ეუბნებიან, თქვენ იქნებით საოპერაციოდ.